Politikosebs şoris enakis akrabuloshi aritmetikuli dava gzeldeba da visagani bolus chatarebul xdomaze Saakashvilis da Gakharias partiebis gadeqotileba romlis shedegadats mat 16 katsiani shemadgenlobit me17 tsevri aircies. Kartuli otsneba klavats boikotis rejimshia da xdomebs arestreba araris gamoritsxuli rom kvorumis shesakheb aritmetikuli amotsanis amosaxsnelot partiebma sasamartlos mimarton. Senakis Magalidze urchevdi am opozitsias, rom zalyan kargi proekti aris teleskola da ik ukuron matematikis gakvetilebs, vinaidan sanam samartlebrev sakitkhebze daiqeben isini saubars, upriane ikneba rom imetsadinon gavravlebis tabulas. Procedurული ომის საკრებულოში სენაკის მუნიციპალიტეტში პარტიებს შორის მარტივ არითმეტიკაზე გამათი რამდენიმე დღეა გრძელდება. მართველი პარტიის განცხადებით ოპოზიციამ სხდომა კვორუმის გარეშე ჩაატარა, რის გამოც მიღებული გადაწყვეტილება წევრის არჩევის შესახებ არალეგიტიმურია. Sıklamız kamerat vasıta kadar sıklamız miğbas şehirde ba nakıvarza meti. Uzat sametis nakıvarza meti arı çöd meti. Da nasımızda bir sade kahar esaliyansı amk için sebşro esari sarı çöd meti aramet teks meti. Anu martiyo matematikur artsodun astan guapşo en amşan tuvashi sakmet. Tüm sasinam dolish matematik matzalen kargadiciyan real urat mat imdena didi kundat koalisi şekuris skurule sen akşetrom. Ver gauzles stonebas. Bir velis kılma gizeldeboda. Akerti yurdiyul nüvansı yap. Bir velis kılma tu gizeldeboda. Maşin uplaya masule bir snobas. Snobad miğeba kiyarunda kençis kraunda. Anu erti adam ya. Şeyi paros simaşi. Sakre buluş da kılma skaksına tu atkade potavu istavsro utkras. Da vakırdele po uprozus da. Mati logikit. Mesela ki kılma gizeldeboda. Esa adam ya gaitan sakit kebs. Yücelebs tavu istavs. Mauz odebs ragat sizke. Nakerti kita şemde kençis kasuda çirdeba. Hat adam ya. Zdaima tabda gadaç kotelebsaz miğebs. Kartuli otsnebis evrebi boy კოტის რეჟიმში იმყოფებიან და საკრებულოს ხდომებს არესწრებიან. მიუხედავად ამისა, 16 კაციანი ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ მე17 წევრი კანონის ყველა წესის დაცვით აირჩიეს. ნაციონალურ მოძრაობასა და გახარიას პარტიას ამ თემაზე საერთო პოზიცია აერთიანებთ. გაცილებით მეტი ადამიანი ესწრებოდა ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესს და შესაბამისად იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ჩვენი მე4 წევრი ოპოზიციურად მე17 წევრი შემოყვანილ იქნეს საკრებულში და ამ ადამიანმა თავის უფლება მოვალეობების შესრულება შეუდგეს ეს ადამიანი. არც არ არსებობს არც ერთ კანონში ჩანაწერი, რომ უკვე ფორმით გახსნილ სლომის სლომას გადადების შემდეგ ან შესვენების შემდეგ ჭირდებოდეს კვორუმი. ხო, რაც შეეხება გადაწყვეტილება, რომელიც მივიღეთ ნუკლეარ შემოთავაზ უფლებამოსილების სლომის შესახებ, პირდაპირ ვიწერია ჩვენ რეგლამენტში, რომ ამას იყდება ხმების 1-12 კაცი და ჩვენ ვიყავით 16. სხდომის არალეგიტიმურობასა და კანონის დარღვევაზე საუბრობს საკრებულოს იურისტი. ბადრი ძაგანიას განცხადებით, ნაციონალურ მოძრაობასა და გიორგი გახარიას პარტიას გადაწყვეტილების მიღების უფლება კვორუმის არარსებობის გამო არ ჰქონდათ. ნებისმიერი საკითხი, რომელიც უნდა მომზადდეს საკრებულოში და მიეცეს მას სამართლებრივი კუთხე, უნდა იყოს საკრებულო ამ შემთხვევაში უფლებამოსილი. როგორ იქნება უფლებამოსილი და შეიკრიბა საკრებულოს ნომა? ჩატარდა რეგისტრაცია, გავიდა და რეგისტრაცია დაფიქსირდა 16 საკრებულოს ნომა. 16 საკრებულოს წევრი არ იქნება უფლებამოსილი გადაწყვეტილების მიღებისა. იმის გამო, რომ სენაკის საკრებულოში არც ერთი პარტია უმრავლესობაში არ არის, საკრებულოს თავმჯდომარის არჩევა პარტიებმა უშედეგოდ უკვე 9 ჯერს სცადეს. არ არის გამორიცხული, რომ მარტივი კვორუმის შესახებ არითმეტიკული ამოცანის ამოსახსნელად პარტიებმა სასამართლოს მიმართონ.